PMG. Კონკურენციის სააგენტო ფარმაცევტულ ბაზარში ისწავლის სწორედ ფარმაცევტულ ბაზარზე და კონკურენციის პოლიტიკაზე იმშელეს დღეს ევროპული ბიზნეს ასოციაციის თანაორგანიზებით ევროკავშირის პროექტის ფარგლებში გამართულ კონფერენციაზე, რომელსაც კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი ბიზნეს ასოციაციების ექსპერტების და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. არის თუ არა ცნობილი კონკრეტულად რა სეგმენტის შესწავლას აპირებს კონკურენციის სააგენტო? ელენე გოგბერაშვილი მუშაობდა თემაზე, ნახოთ მის სიუჟეტი. ჩვენ ალბათ დეკემბერში ჩამოვყალიბდებით, დავასრულებთ და ახალი წლიდან დავიწყებთ უკვე კონკრეტულად შესწავლას საკითხებს. ამ ეტაპზე კონკურენციის სააგენტო შეჯერებული პოზიცია არ აქვს ბაზრის რა სეგმენტის მოკვლევა განხორციელდება, თუმცა ნოდარ ხადური აცხადებს, რომ ეს პროცესი სავარაუდოდ დეკემბერში უნდა დასრულდეს. 2019 წლის იანვრიდან კი ბაზრის მონიტორინგი განხორციელდება. ფარმაცევტული ბაზრის შესწავლას სამომავლოდ კონკურენციის სააგენტოც გეგმავდა, თუმცა ამ შემთხვევაში საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც სახალხო დამცველმა შესაბამისი რეკომენდაცია გასცა. გადავწყვიტეთ, რომ ჩვენს კოლეგებთან ერთად, ფარმაცევტული დარგის სპეციალისტებთან ერთად, ჯანდაცვის სპეციალისტებთან ერთად გამოვყოთ ის სეგმენტი, რომელსაც პირველ რიგში შევისწავლეთ. რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან ხანგრძლივი პროცესი. დავიწყებთ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი პრეპარატებიდან, თუმცა ამას ალბათ ჩვენ ისევ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი კოლეგები ჯანდაცვის სამინისტროდან გვეტყვიან და ჯანდაცვის სპეციალისტები, რომელი სფეროებია, რომელი დარგებია ყველაზე მნიშვნელოვანი იმისათვის, რათა ჩვენი შეზღუდული რესურსები მივმართოთ ამ დარგების შესასწავლად. როგორც საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლობა, ისე ადგილობრივი მწარმოებლების ასოციაცია არ ეთანხმება იმ აზრს, რომ შესაძლოა ბაზარზე ადგილი ჰქონდეს კონკურენციის შესახებ კანონის დარღვევის ფაქტებს, თუმცა ამის დასადასტურებლად მზადარია სააგენტოსთან ითანამშრომლონ. ამჟამად ოლიგოპოლიის ან მონოპოლიური ტიპის პრობლემას ჩვენი ასოციაციის კუთხით ვერ ვხედავთ, თუმცა ახალ მაღალია საზოგადოების ინტერესი კვლევა ალბათ ამაზე საწინააღმდეგო არაფერი არ იქნება, ჩატარდეს კვლევა, ჩატარდეს და ალბათ კვლევას დაადასტურებს, რომ ესე ყველა აღნიშნავს იმას, რომ ისეთი საღი კონკურენცია საქართველოში, რაც შეიძლება ბევრ ქვეყანაში არ იყოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუნდაც იმის გულისთვის, რომ კონკრეტულ სააგენტომ კარგად გაეცნოს ამ ბაზრის ამ სიტუაციას, ის ნამდვილად უფლებამოსილია, რომ შეამოწმოს ეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ნახავენ იმას, რასაც ჩვენ თვითონ დარგის მონაწილეები ამას აღნიშნავთ. რაც შეეხება მეზობელ ქვეყნებთან შედარებით საქართველოში მედიკამენტებზე ფასთაშორის სხვაობას, საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ შესაძლოა შემოღებული იქნას ფასთ რეგულირება, რა აზრსაც ადგილობრივი კომპანიების ასოციაცია არ იზიარებს. ირინა ჭელიძე ამბობს, რომ ამის ერთადერთი შედეგი იმპორტის შემცირება და წამლების დეფიციტი იქნება. ამ პრობლემის ერთ-ერთი გადაწყვეტა შეიძლება გარკვეული ფასთ რეგულაციით. ჯერჯერობით მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული არაპირდაპირი ფასთ რეგულაცია, მაგრამ მე არ გამოვრიცხავ, რომ განხილული იქნას პირდაპირი ფასთ რეგულაციაც, ანუ ნაწილ პროდუქციაზე, რომელთა შორის განსხვავება ფასში შეიძლება რეალურად მაღალია, აი ამ ჯგუფზე იყოს მიღებული გარკვეული რეგულაციები. თუ იმ მაგალითებზე ვიმსჯელებთ, რომელიც დავუშვათ იმ ქვეყნების, რომელმაც მიიღეს ეს ფასების რეგულაცია, ძალიან დიდი პრობლემები გაჩნდა, იმიტომ რომ გაჩნდა ძალიან ბევრი წამლების დეფიციტი, ბევრ წარმოებას არ აწყობს დავუშვათ ამ რეგულირებული ფასით შესვლა ბაზარზე და ეს თავისთავად გამოიწვევს დეფიციტებს ბაზარზე. არასამთავრობო სექტორი ფარმაცევტული ბაზრის რეგულირების ქვეშ მოქცევის მომხრეა. ამბობენ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მომხმარებლის უფლებებს არავინ დაიცავს. საშუალება აქვთ ამ სფეროში, ფარმაცევტულ სფეროში თუნდაც კომპანიებს იმისათვის, რომ სხვადასხვა მანიპულაციების საშუალებით ზეგავლენა მოახდინონ მომხმარებლის გადაწყვეტილებაზე, ექიმების ქცევაზე, ფასებზე, ხარისხზე. აქედან გამომდინარე, უბრალოდ შეუძლებელია, რომ ეს დარჩეს ეს სფერო, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა სფერო, სახელმწიფოს მხრიდან ყოველგვარი ჩარევის გარეშე. მომავალი წლიდან, როცა კონკურენციის სააგენტო ფარმაცევტული ბაზრის მოკვლევას დაიწყებს, მათ კომპანიებიდან შესაბამისი დოკუმენტაციის გამოთხოვაც მოუწევთ. დღეს სააგენტოსთვის ინფორმაციის მიწოდება მეწარმე სუბიექტებს კანონით დავალდებულებული არ აქვთ, თუმცა უკვე პარლამენტშია კონკურენციის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი, რომლის ერთ-ერთი მუხლის მიხედვით კონკურენციის სააგენტოსთვის ინფორმაციის მიწოდება ბიზნესისთვის სავალდებულო გახდება.